საღამო მშვიდობისა ონლაინ მეგობრებო, დიახ, 19:45 წუთი დღესაც მოვიდა დედა, რა კარგია და რა თქმა უნდა, ჩვენც საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე მოვედით, რომ გახაროთ მორიგი გათამაშების ამბავი. მეგობრებო, ვისაც ცხოვრებაში ერთხელ მაინც გითამაშიათ სამაგიდო თამაში მონოპოლია, გილოცავთ, დღეს მონოპოლია 90 წლის გახდა, 1935 წელს ძმებმა პარკერებმა პირველად გამოუშვეს სამაგიდო თამაში მონოპოლია. ვულოცავ ყველას, ვისაც მონოპოლია უყვარს და აი ვის უყვარს ლოტო 5.35 ოქროს ბურთი ახლა გამოჩნდება, იმიტომ რომ 2572 ტირაჟი იწყება 190,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 7,000 ლარზე ავიდა ჩვენი მეორე კატეგორია. გილოცავთ, გილოცავთ. ნახოთ აბა დღეს საღამოს რა მოხდება. 3 2 1 პიუ. მეგობრებო, 190,000 ლარზე ავიდა. დიახ, დიახ, კარგი ჯეკპოტია, რომ დღეს რომ გათამაშდეს, ა? ოქროს ბურთო. აბა შენ იცი, ნუ ლოტოტრონმა იცის თავის საქმე, ყველა ვარიანტში ხუთ ბურთს ისე ააქრიალებს და ამოაქრიალებს, მაგრამ ოქროს ბურთმა უნდა იმარჯვოს და მიდი და აი ამ ხუთ ბურთში იქნებ ამოგვიხტეს და გაგვახაროს. პირველი ბურთი უკვე მოგორდა და ის არის 19 2572 ტირაჟის კომბინაცია გახსნა 19-მა. ველით მეორე ბურთს რაღა თქმა უნდა. და მეორე ბურთიც გამარჯვებული არის, რომელი რა ბურთი არის, რა მოგორდი, აბა გვაჩვენეთ. 27 ყოფილა მეორე ბურთი მეგობრებო, 19 და 27 არის. რა მოდის მეორეს შემდეგ, რაღა თქმა უნდა მესამე. აბა ვნახოთ რა ბრძოლა იქნება. კაი ბრძოლა, მიდი ოქროს ბურთი, მიდი რა, ოქროს ბურთი. აუ, არა! ლუმუს, მეგობრებო. ნოქს. ვა, ოქროს ბურთი ამოხდა მეგობრებო. დაველოდოთ ახლა შემდეგ ბურთებს. რა არის შემდეგი ბურთი? ცხრიანი არის? კი ბატონო, ცხრიანი არის შემდეგი ბურთი მეგობრებო, 9 არის შემდეგი ბურთი, ოქროს ბურთი, ესე იგი, რას ნიშნავს? ხომ კარგად იცით უკვე, მაგრამ კიდევ ერთხელ ავხსნი. კიდევ ერთი ბურთი ჩამოგორდა, ის არის 28 მეგობრებო და ბოლო ბურთს ველოდებით ახლა ჩვენი გათამაშების, რომელშიც ოქროს ბურთი არის, ოქროს ბურთი. ესმოდა ჩემი კაცო, გაიგონა? და ოციანებშია ეს ბურთიც 25. 25 არის ბოლო ბურთი მეგობრებო, 2572 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია ცნობილია გადავიმეოროთ. ეი, წავიდა. 19 27 9 28 25 და ოქროს ბურთი მეგობრებო, ესე იგი რა ხდება თუ ახლა რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში ხუთივე ეს ბურთი რომელიც ჩამოგორდა, ვაიმე რა მაგარი ამბავი იქნება, იმიტომ რომ ოქროს ბურთი არის და ჯეკპოტი 190,000 ლარზე მეტი გათამაშდება. აბა დაველოდოთ შედეგებს მანამდე კი ლოტო.ჯი არ დაგვავიწყდეს მეგობრებო, ლოტო.ჯი იცით რომ პარასკევს 6.42-ის მორიგი გათამაშება გელოდებათ, ნახევარ მილიონზე კი არა, სადაც არის 600,000-ზე ავა იქ ჯეკპოტი და 230,000 ლარზე მეტი არის იქ თითქმის მე მგონი მეორე კატეგორია და შეიძინეთ ლოტო.ჯი-ზე ონლაინ ბილეთები 6.42-ისას და ჩვენი რა თქმა უნდა ყოველდღიური ყოველსაღამოური, ასე რომ ვთქვათ. აბა რა შედეგები გვაქვს? 729 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და ორი თქვენთაგანი იყო, ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან, მაგრამ რომელიღაცა ბურთი, რომელი როგორც ჩანს თქვენ არ მოგეწონათ აი ამ კომბინაციიდან. არა უშავს მეგობრებო, ოქროს ბურთს როგორც ჩანს რაღაც მომენტებში ესმის ხოლმე ჩვენი, კიდევ ვთხოვოთ რომ შემდეგებში ამოხტეს ერთი ლარი და 190,000 ლარზე მეტი გელოდებათ, აბა ყველას მოგება.